ფისობოტკოველის შოუს საეთერო სტუდიის მისამართი მხოლოდ კოკა აბაშიძემ და ჯვებე გრუზინიანმა იციან. ეს ცოდნა მათ შთამომავლობით ერგოთა. სამი წამიერამდე, ორი, ერთი, ეგეში ხარ. ზოლე დაძრობ ეგრეა ჩემო კარგო რა. ტრაკიც არის და ტრაკიც ბატონო ჯვებე. ვაქცელებთ გადაცემას და მე მითა პირველი შეკითხვით გადავიდე ბატონ კოკასთან. ბატონო კოკა, უნდა იხდიდნენ თუ არა გადასახადებს ტაქსის მძღოლები? რა თქმა უნდა. თუ ჩვენ გვინდა ავაშენო ძლიერი სახელმწიფო სიკვდილი და გადასახადები გარდაუვალი უნდა იყოს. რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს სიკვდილის ყველა კალი ჩარაზეთ და იმ ბედნიერ ეს ჯვებე. ძალიან გთხოვთ თქვენ ისე ვაცდით თემას. მე მაპატიე ხალხო ანუ ფიზო უბრალოდ როცა ნერვიულობ ხოლმე არასო აი ლექსები ამომდის პირი და მაპატიო დიდი მომენტი კონკრეტული არგუმენტები რომ გითხრათ ბატონო ჯვებე რატომ არ უნდა იხდიდეს გადასახადს ტაქსის მძღოლი რა უნდა გითხრა ქალბატონო ფიზო იცით რომ ყველა ორ დიპლომიანი მოქალაქე ტაქსა ობს თითქმის 80% მოსახლეობის იცით რატომ ხდება იმიტომ რომ სამუშაო ადგილები არ არის და რატომ არ არის იცით სამუშაო ადგილები იმიტომ რომ ამისნაირი განსწავლული ინგლისში ნასწავლი პროგრესულები და ესეთი განათლებულები პროჭები იკავენ მაგათ ადგილებს მე ვერ გავიგეთ თქვენ რომ ნერვიულობთ ხოლმე ლექსებს ამბობთ თუ ადამიანებს აყენებთ შეურაცხყოფა ძალიან გთხოვთ ჩამოყალიბდით ბატონო ჯვებე კი ბატონო გოშიცინ ბოზებსი ვიყავი გამოვიძახე ტაქსი გადაცემა რომ მოწევაზე ძალიან გთხოვთ ბატონო ჯვებე კორექტულად მე რამთან როგორ ვიყო კორექტულად ა? ძალიან რანაირად მე ქვეყნის და ტაქსისტების მტრებთან კორექტული ვერ ვიქნები და საერთოდ ამათთან არაფერი საქმე არ აქვს მე ამ კაცს ვეღარ ვიცლებ უკვე ძალიან ოხ ვეღარ მიძლებს თურმე თქვენ იცით საშუალო სტატისტიკური ტაქსისტი ამისნაირი იდიოტებს ყოველდღე რო უძლებ ამავე და ყელში უკვე რა აღაცე მიძლია კაცო აა გასაგებია ყველაფერი თუ რატომ არ უნდა ბატონ ჯვებეს ტაქსისტების დაბეკვრა აქ ეთყობა პირადი ინტერესებია ქალბატონო ფისო აი თქვენ ფაქტიურად ახლა პირდაპირ ეთერში წამოგცდათ რომ ტაქსის მძღოლი ბრძანდები მე ვიძო წამოგცდიარა სად არის ის კამერა სად აქ არის დიახ ჩემ სამშობლოს და ჩემ ქვეყანას თუ დაჭირდება ჩემო ძილბაზო ხალხო მე ტაქსისტიც ვიქნები რეჟისორიც პროდიუსერიც პედიატრიც ქირურგი და დედა მე ასეთ გარემოში მუშაობა არ შემიძლია მე იძულებული ვარ შეწყვიტა გადაცემა გემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო ეგრე რა კაცო დავიღალე ჩემები მელოდებიან წავალ სახში ვიწუკჟუკებო საითმედე ხარ დაში რამდენად მეყევ ხარ აქედან ტაქსი 7 ლარი ხო და მე ლარიც დაამატა და მე გაგათლებ რა ვახშე და მელოჩინი კი ხარ წამო გოგო შენს დაქტოვებ ნაიჟეთ დიდი კანდარიზო